მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი პოსის თემატიკა არის ისევ ხედავთ მაგიდაზე განლაგებმა კომპლექტაციის სპილენზი. სპილენზის მიმართულებები უნდა განვითაროთ და ამასვისცილობ მე პრინციპში რომ მივახციოთ რომ საქართველოში უკვე დავიდეთ იმ დონეზე რომ მივახციოთ რომ სისტემები მინიმალური რაც იქნება პრინციპში ეს მიღებული ხო ის მაინც რომ საქვაბეების დეტალიზაცია იყოს განხორციელებული სპილენზით. Тунца, узамерц саукунеши, тарамедрове диалогбаши, има сугави туалисин, шо чуен мезоблен кэгнамши, има сугаши мибазуиз албатоба, ами мартулебе бит, принципши, айс фактори царис, имиторус, ори гамартребули мимартулеба царис, упи заангалит залзит гамитаребули апсебули мимартулеба, ами то муна, Галко чуен цим тармидерубас, обасу на ауцу тхели, раз уж кия тармидерула, это умпросурат, тарамедрове, мимартулебе бихо, тарамедрове, мимартулебе без гарнитареба, чаму галебе ба, там если на эрсахе убе бихо, ама за епрессу шам, алгоритзе уна авагутис, чуен мимартулебе биза, чаму галебе дитрогус, борос за борос, профессионалебе, им тору, че саба мисат, чуен мимартулебе бицу шару там за ярес. Так, мобили хоро, гарнитареба кондес, ми вивот. Статусы им донесло, что из гамитара без принципа, что донес дагует хосукина, а мы собаши мимартулебац, что не мимартулебац, в Европе, если у нас есть гулис фон байсро, а мимартулебац, так мобит, в принципе, им то маца, хос, мы знам, что не профессора, что не статусы, а мы заявились профессора, так мне барай болеро, карма витарот, мимартулебац, а вы кванутся. Ուսետ խալսիմի սաշվալեպա դա տավանախոտրով ես արիս, այուկ էտիսով ես արիս միմարդուլեպա, իսաց արիս գվանդելի ալոբաշի ամարդլեպ ուլիխով, ստատուսի թիմի թրովամիտ վիղել չեմ ջերսետի պրինցիմշի վիզուալս, გასაკუთრებული იერი ხო თუ პერფექციონიზმი უბრალოდ პრინციპში თანამედროვე ცხოვრებაში არაა ხო რაღაცა რეალიზმის დონეზე დასული ეს უნდა იყოს რეალობა. Გაუკეთე ხა თანამედროვეობას ხო ამას იმებზე მე მქონდა პრინციპში ის პრაქტიკული მხარეც ასე ასეთქვათ შუალედურად იყო ნაჩვენები არსებულ პოზზე ამიტომ იყო მითითება რომ კონკრეტულად დამენახებინა ესა თუ ის უბრალოდ პრინციპში კონკრეტული მიმართულება თუ საიდან იწყება როგორ რა თანამედროვე თუნა გავყვეთ რა ალგორითმით თუნა გავყვეთ საერთოდ პრინციპში სპილენზის შედუღება ხო რაზე არის დამოკიდებული და აზები ხო აზების დაწყება პრინციპში ის არის რომ ეს არის ხო ფიზიკური მისი თვისებები აქაც პრინციპში უცვლელია ხო ის ფიზიკის მიმართულებები დაკმობილი რაზეც არის პრინციპში ვას მასალა ხო უშუალოდ პრინციპში უბრალოდ მასალა რომელსაც დანიშნულება თავის რომ გამოვიყენოთ ხო ამა თუ იმ ჰიდრავლიკურ სისტემებში კერძოდ გათბობის სისტემებში წყალმარაგებაში ხო ამას მინდა ხაზი გაუსვა რომ იყო ნათქვამი ამასობაში რომ ამასობაში არა ხო ამაზე არის გარკვეული კონცეფცია ჩამოყალიბებული და არის ხო მიდის ამაზე დისკუსია ხო სხვადასხვა პრინციპში ძალიან ხშირი შემთხვევების გამო რომ ხო წყალმომარაგებაში ამაზე უნდა გავამახვილო ყურადღება რომ წყალმომარაგებაში გამოყენების ის ალბათობა რომ გამოირიცხოს სპეციფიკურად რომ იყოს დარღვეული უხეშ შესომები არის ძირითადად აკრძალული მაგრამ რატო ხო ეს იმას არ ნიშნავს სპეციფიკურად რომ სპილენზი არის მავნე იმიტომ რომ სპილენზის იონები უშუალოდ სპეციფიკურად ის როგორც თვითონ მასალა არასდროს წარმოადგენს ის მავნე არაა ხო სპილენზის მავნე არის ეგრეთ წოდებული სპილენზის იონები ხო ეგრეთ წოდებული ის რაცაა პრინციპში ეს დაფარული თვითონ მასა ხო თვითონ მოგვიდებით ხო იმიტომაცაა ხო აი მასთან შედარებით პრინციპში რომ შევადაროთ იმიტომაა ეს მუქი იმიტომაა ეს ღია იმიტომ რომ კონცეფცია არის ეს ჩამოყალიბებული რომ ამას არის ეგრეთ წოდებული ოქსიდური ხო აქსიდმა პლეონკა ხო ოქსიდური ეგრეთ წოდებული დამცავი შრე რომელიც უკვე ასე ვთქვათ პრინციპში ხანგრძლივად ჟარგონთან შესვლის შემთხვევაში აი იმიტომაც იცვლის ფერს მაგიტომაც ქვია ეს არის დამცავი შრე ხო ეგრეთ წოდებული ოქსიდური პლეონკით არის დამუშავებული მაგიტომაც აქვს ხო აი განსაკუთრებულ ვაგვირდებით ხო არსებულ ფეთიკს აქვს ძალიან გამჭვირვალე ასე ვთქვათ პრინციპში ვიზუალი ხო გამჭვირვალებულად მიღებული ვიზუალი ეს არის პრინციპში უკვე გაშავებული იმიტომ რომ ეს უკვე რეაქციაში არის შესული ჟარგონთან და დაიწყო ფერის სვალებადობა ხო ეს ის ნარაფის ამნიშნავს მაგრამ რაც არის მთავარი პრინციპში ამაზე დამოკიდებული ის ამა თუ იმ მიმართულებაში გამოყენება ეს არის უშუალოდ დამოკიდებული მეგობრებო ფლუზე ხო ფლუზე არის ეს დამაკავშირებელი ხო ეს მეავსელი პრინციპში არის დამაკავშირებელი მასა რომელიც წარმოადგენს ჩვეულებრივი პასტაა ხო ეს არის პასტა უმეტესობას ხო თუ არ გინახეა ესეთი პასტაა ვაგვირდებით ხო უბრალოდ პასტა ფერსაც ვაგვირდებით ხო ეს ფერი სვალებადობას გაჩვენებთ ეხლა პრინციპში პრაქტიკულ მხარესაც ბოლოსო განვიხილოთ იცვლის ფერს და მიიღებს ზუსტად
იმიტომ რომ მასში არის როკის შემსრულებელობაში სპილენძი, ხო, უფრომი არის შემსრულებელობაში და იღებს აი ფერის ინდიკაციას, გვიჩვენებს ზუსტად არსებული ფერი, რომ ის არის უკვე მზად. Შედის რეაქციაში ზუსტად ხსნის ამ ოქსიდურ შრეს, იმ ოქსიდური შრის მოხსნის შემთხვევაში ოქსიდური შრე გულისხმება მეგობრებო, აი ზუსტად პრინციპში დამუშავების შემდეგ ამასაც გაჩვენებთ, როგორ უნდა იქნას დამუშავებული, ამას როცა ხსნის ოქსიდური ნეგატიურ საფარს, უკვე შედის უშუალოდ რეაქციაში სპილენძს, აი კონკრეტულ შემთხვევაში განვიხილავთ, ხო, სპილენძი დაუშვათ ლატუნთან, ხო, სპილენძი ალუმინთან, სპილენძი სპილენძთან, სულ სხვადასხვა გამოყენების არის ფლუზები, ხო, ფლუზი არის ზუსტად ის დამაკავშირებელი მასა, ამაზე არის პასტა უფრო სწორად პრინციპში დამაკავშირებელი, უშუალოდ ის არის ინდიკაცია ერთი, ხო, პრაქტიკულია და უფრო პრინციპში მიღებულია და მეორე არის დამაკავშირებელი უბრალოდ პასტა მასა, რომელიც აკავშირებს მასალას მასალასთან. Უმიტო შემთხვევაში გამოყენებაში ხა ჩვენ სისტემებში რაცაა გამოყენებული და მიღებული რაცაა და გამართებული ეს არის სპილენძი პლუს ლატური, იმიტომ რომ არსებული ფიტინგები ვაკვირდებით, ხო, ფიტინგი არის ამას ნიშნავს დეტალიზაცია ფურნიტურის, ეს არის სუფთა ფიტინგი, ეს არის სპილენძი სუფთა ფიტინგი, სადაც შედუღება არის ერთი მხარეს და მეორე მხარეს, ხო, ამას უმაში დამაკავშირებელი ხა როგორ უნდა დავაკავშიროთ რეზბასთან, ხო, გვაქვს ეგეც წოდებული, ხო, დეტალიზაციაში ონკანი, ონკანი ხო უნდა დავაკავშიროთ, ხო, გადამაზე პრინციპში არ კი ბატონო გვაქვს გადამაგრეთ წოდებული სახახისით, ხო, ამაგრეთ, მაგრამ არსებული მიმართულება, ხო, ეს უნდა დავაკავშიროთ სპილენსთან, ხო, ზუსტად აი ეს არეალი კავშირში ამასთან მოდის უკვე შედუღებით. შედუღების პროცესში ამიტომაცაა საჭირო ზუსტად იმ პასის გამოყენება, უბრალოდ ხო ფუზის გამოყენება, იმიტომ რომ დავაკავშიროთ ლატონი, კერძოდ კონკრეტულ შემთხვევაში ლატონი სპილესთან. ის არის ეგეც წოდებული ინდიკაცია, ხო, ერთი, მეორე პრინციპში მასა, რომელიც შედის რეაქციაში. ლატონთან დამაკავშირებელი უბრალოდ ლატონი პლუს სპილენძი. ეს ორიოდი სიტყვა პრინციპში ეს მიმართულებები დეტალიზაციაში იქ კონკრეტულად რაც უნდა გამოვიყენოთ უბრალოდ ამ სპილენძის სისტემაში, აი ეს ტვირ არ მაქვს, ასე თქვა პრინციპში ეს განლაგება ასე თამიდერობით, ხო, განლაგებული, რომ უნდა ვიქონიოთ პრინციპში ის რო ფიტინგები ჯერ ესეთი არსებული ფიტინგები, ხო, უკვე შემოდის ნელა პრინციპში და ამასობაში ასე თქვა პრინციპში ნელა დავიხოცებით და იმიტომ რომ ეს მიმართულებები უნდა იყოს განვითარებული კიდევ ერთჯერ და ერთჯერ მეორემ და ამაზე ძალიან გაცედირებად უნდა გავამახვილო მე ყურადღება პრინციპში და ეს მიმართულება სრულად ამ სიტყვის მნიშვნელობით უნდა განვავითარო. თარმინდერობა წარმოვიდგინოთ პრინციპში გვაქვს, ხო, ხა ფიტინგებიდან პრინციპში დამაკავშირებელი რაცა და რაცა მიმართულება ეს ალგორითმი აწყობილი სამკაპე ფიტინგი, ხო, დაკავშირება ერთი მეორესთან, შემდეგ უკვე რეზმა, რეზმის ეგეც წოდებული რაც განვიხილეთ ფიტინგი, არსებული ფიტინგი წარმოადგენს პრინციპში რეზმა, ნეპლიუს დაბოლოება ეს უკვე შედუღებაზე, ის უკვე დაკავშირება რეზმასთან და ასეთ თამიდერობით და ასე შემდეგ, ხო, რა თამიდერობით უნდა გავყოს პრინციპში და ეს აუცილებელი არის, ხო, ჯერ დეტალიზაციაში რაცა აუცილებელი ხაზი გავოსვათ, ხო, ეს ფინანსის ჯეროს ქონა, ხო, ეს არის პრინციპში ამ ტემპერატურაზე მომუშავე სისტემებისთვის, კი ბატონო, მაპ გაზი იყო იქ მითითება პრინციპში და მაბის გაზის გაგვაჩნია პრინციპში, რადგანაც მაბ გაზ, რა თქმა უნდა, ის ტემპერატურა ცვალებადობა, ტემპერატურის ცვალებადობა, მას ყველაფერზე ახ ამას ვარ დაუთმოთ, პრინციპში აქ გაწევთ თვითონ უშუალოდ პრინციპში რა, ხო, სიმძლავრეზე არის დამოკიდებული ტემპერატურა, სიმძლავრე აქაც არაფერი არ იცვლება, შესაბამისად ის მაბ გაზ უფრო არ პრინციპში დაუშვათ კემაპთან შედარებით უფრო მიღებული, რადგანაც პრინციპში ის უფრო გამოიყენება მყარ საწვავზე, უბრალოდ მყარ გადამებზე, ხო, მყარ გადამებზე ჩხირებს, არსებულ ჩხირებს ვიყენებთ, აქაც შემსრულებელობაში არის სხვადასხვა მასა, რასაც გავუსვი მე ხაზზე პრინციპში წყალმარაგებაში გამოიყენება, ხოლო დაშვებული არის ის ტყის და ციკის მინარევების გარეშე არსებული ჩხირები, ცოტა პრინციპში კი ბატონო ძვირიანი სიამოვნებაცაა, მაგრამ ძალიან ხარჯულად პრინციპში ყოფნის დაუშვათ პრინციპში ერთი ჩხირის გამოყენება შესაბამისად ტექნოლოგიური პირობების დაცვის შესაბამისობაში ეს სისტემისთვის საკმარისი არის, რადგანაც პრინციპში ვაკვირდებით, ხო, მისი სიგიზე შესაბამისად არის. ამიტომ შეცვლობაში უნდა იყოს ვერცხლის სპილენძი, იონები, ხო, მისი ვერცხლის სპილენძის პრინციპში წარმომარაგებაში არ არის მავნე, რადგანაც პრინციპში ის არის გამოყენი ყოველის მიღებული, იმიტომ პრინციპში რომ ის ახდენს ნეიტრალიზაციას, ნეიტრალიზაცია ქვია მეგობრებო პრინციპში იმას უკვე გამორიცხვას, განეიტრალებას და მარა თვისებების გამოწვევას არ იწვევს, იმიტომ რომ არსებული ფუზის არის დაშვებული, მე წერა ჯერზეც ავსახე პრინციპში და ეხლაც მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ არაფერს არავის არ უნდა დაუჯეროთ პრინციპში, ყველაფერი გვაქვს გაწეული, ვაკვირდებით, ხო, ეს დინ, ხო, დინ გინება არაა, რაღაცა ტერმინოლოგია არაა, ბჭყარებში ბევრჯერ ხმარობ და ამიტომ ეს დინ არის ნორმა სტანდარტი, რომელსაც პრინციპში გაშიფრავთ ნებისმიერ თქვენთაგანი, აიღებთ კრეპა და მის თვისებები, ხო, რას წარმოადგენს ასებული პასტა, ხო, ახლა კვებაზეც მეგონე მასი არის, ხო, საკვე პროდუქტს ჩვენ ვიდურობთ და შესაბამისად იმისი ან ინსტრუქცია უნდა წაიკითხო ბოლოს-ბოლოს, როგორ უნდა ჩამო ამ პირი უნდა გავაღოთ ბოდიში ამ სიტყვის პრინციპში უნდა ვიხმარო ასეთი ტერმინოლოგია, ამიტომაც არის არავის არ უჯერდებით, არავის არ უჯერებთ, ვიღებთ, შიფრავთ და შემდეგ პრინციპში ფიქრობთ, შეგიძლია გამოვიყენოთ თუ არ გამოვიყენოთ, ამიტომ შესაბამისად
ნიკ ავსახე პოზი და ეხლა გამომახვილებ ყურადღებას რომ არის სხვადასხვა პასები რომელიც ად არის დაშვებული არა ამას პრინციპში ეხლა არ დაუთვ ამაზე დროს ყველაფერი არის გაწერილი სამ რაღაცა პრინციპში ჩვენ ვაკეთებ პრინციპში და უნდა გამიზნულად ქონდეს ეს გამიჯნული პრინციპში შესაძლებლობა უნდა ავიღოთ და წინასწარ უნდა ჰქონდეს გათვლილი ხო ყველაფერი პრინციპში და ვიცოდეთ სად რომელი რაღაც გამოვიყენოთ ან შეგვიძლიათ თუ არა საერთოდ პრინციპში გამოვიყენოთ დაუბრუნდეთ ხე ისევ არსებულ თემას არსებულ დეტალიზაციაში რაც საჭირო ეს არის განსხვავება მე ხო ეს ეწოდებული პრინციპი რაღაც სწავლე გახდება ყველაზე მიღებული არა პრინციპში ხო ფიქსირებადი ხო ფიქსირებადი შვენი არა ხელს უშვებთ და თავისი პრინციპში მუშაობს არის პრაქტიკული პრინციპი ხო იმიტომ რომ ეპისტონები ხო იმ წერაზე ჯერ სასახელე პრინციპში ეს ესე ეწოდებული ხო თავარგები არის სწავლება და ხა ეს პატარა არის პრინციპში უბრალოდ ასე თქვა ხო დაუშვათ მისაწვდომი დაუშვათ პრინციპში აი ესეთ შემთხვევაში როცა უკვე რომ პრაქტიკული იყოს უკვე პრინციპში მაგრამ რომ მივდგეთ არის არსებული თავი გამოყენებადი არსებული თავი არის სწავლებადი სწავლებადი ხო ხსნით ამას ხო უკვე პრინციპში აი ახეთ ახლა პრინციპში კონკრეტული მაგალითები აგებავა ხო პრინციპში აი ხო სხვადასხვა დაბრუნებები სხვადასხვა აქვს ხო აი ფოკუსირებას იმედია ხედავთ პრინციპში აკვირდებით აქ არის უკვე მასშტაბური გამოსვლა დიდ ტემპერატურის რაც უკვე უნდა გამოვიყენოთ აუშვათ 22-იანი ხო აი 22-იანი მილიმეტრის შემდეგ ეს უკვე არის 28 მილიმეტრიანი 28 მილიმეტრიანი გამოყენების შესაბამისად უნდა ავიღოთ პრინციპში აი ეს თავაკი 22-იანი ხო დიამეტრი არ ჭირდება ჩვენ პრინციპში არსებული ხო მასშტაბური გაფქვა იმ სიმძლავრის პრინციპში რაც არსებული ბალონი გვაძლევს ხო არსებული პრინციპში სტარა გვაძლევს მოცულობითი აირის ნიტოდებას და შესაბამისი ტემპერატურის გადაცით ამიტომ ეს არ ჭირდება დავჭირდებით უკვე აი ამას იმიტომ რომ მისი პრინციპში აი ესე გეწოდებული ხო ფასუნკა არის განსხვავებული ამიტომ აქ 22-იანის გამოყენების შესაბამისად როცა უკვე გვაქვს გამოყენებული და უშოთ 22-იანის შესაბამისად არსებული თავის გამოყენებას არის პრაქტიკული წარსა და უფრო პრინციპში ხო თუ და ამაში მე რეგულარულად დავითახმებით პრინციპში უფრო მიღებულიცაა ხო იმიტომ რომ პატარაა დაბოლოება ხა ეს საშაგმიშნის და ასე ვთქვათ დადოთ ხო აი დავდეთ პრინციპში და აფიქსირდა ეს შესაბამისად თუ არის გრძელი ხო ეს დავარდნის ალბათობა უფრო არის ამოსა უფრო არის დავარდნის ალბათობა უფრო არის პრინციპში ხო ეხლა მეორე ხო ეგრეთ წოდებული ფლუზი უკვე გამიხილეთ ხო არ გავიწყდება ხო პრინციპში კიდევ ერთი და ერთი ხო ფლუზი ფლუზი არის პასტა დამაკავშირებელი არის სხვადასხვა სახეობის ხო არის უნდა ვიხმაროთ ყველაზე პრაქტიკული რაცაა პრინციპში ეგრეთ წოდებული ინდიკაციით ინდიკაცია ნიშნავს ეგარას გავმარტე ის ფერის ვალებადობა საერთოდ და უკვე პრინციპში ვიცით რომ ის არის მზად უკვე ხო მოხმარებისთვის ამიტომ პასტა ერთი მიმართულება პირველი მიმართულება უფრო სწორად პრინციპში პასტა ფლუზი ეგრეთ წოდებული შემდეგ კალა ხო ეგრეთ წოდებული პრეპოი პრეპოი უნდა იყოს აუცილებლად ეს არის აუცილებელი ეს უნდა დაიმახსოვროთ პრინციპში რომ ნუმერაცია ნუმერაციითაა სხვადასხვა პრინციპში მიღებული მაგრამ ეს ნუმერაცია რას ნიშნავს რომ შემცველობა არსებულ პასტას და არსებულ პრიპოის ეგრეთ წოდებულ ხო პრიპოის სკალას უნდა ქონდეს ერთი და იგივე ამიტომ შესაბამისად თუ კი ვიღებთ ჩვენ აი ამას აქვს პრინციპში მარკირება ეს არის არსებული ზოთ აი სამაგი მარკირება როსტოლი 3 ხა ორტემერკს ასეთი მარკირება აქვს არსებულს პასტები სადაც აწერი უბრალოდ ნომერი 3 აი ზუსტად ის ნომერი 3 რო გაშიფროთ პრინციპში უკვე ავიღებ პრინციპში და რო შევამოწმოთ იქ არის ზუსტად შემცველობაში რომ აიყო შემცველობაში აუცილებლად კუპრომი სპილენზი ხო სპილენზი უნდა შევადუღოთ ლატუნთან ესე იგი შემცველობაში აუცილებლად უნდა იყოს კუპრომი მიღებული რომ არსებულმა პრიპოიმ იმუშაოს პრინციპში არსებულ პასტასთან დადების შემთხვევაში და შედუღება ეგრეთ წოდებული მოხდეს რასაც ქვია ადგეზია, ადგეზია ქვია პრინციპში, ხო, ადგეზია ვიცით რა არის, ხო? მასა, მასა ერთი მასა არის უფრო სწორად მეორე მასალასთან დაკავშირება. ადგეზია ქვია ზუსტად პრინციპში აი ამ შეერთებას. ხა ორი სახისას ვიყენებ პრინციპში სხვადასხვის ადამიტესტია, არ მოითხოვლები პრინციპში და ამას ინემზე ავიღე კემპერის, ხო? კემპერის პრინციპში არის მშვენიერი მიმართულება, გერმანული ბრენდია ეს არსებული პრინციპში და ამაში ისევე არის, ხო, კუპრომი არის. შემცველობაში ვერ მოტყუდებით, რანაირად პრინციპში მეგობრობა, იმიტომ პრინციპში რომ მარკირებაში ყველაფერი არის გაწერილი, აი ყველაფერი გაწერილია. უბრალოდ უნდა ავიღოთ და შევამოწმოთ. თუ სისქი არის თავი, რა თქმა უნდა, პრინციპში უნდა ქონდეს, ხო, ახლა შესაბამისად თუ გვაქვს ძალშირი გამოყენება და ჩვენი მიმართულება უკვე გავითარდება, რა თქმა უნდა, პრინციპში უკვე მეტრაჟობაში არის 100-იანი, 200-იანი, რა თქმა უნდა, იმას უკვე დავჯერდებით, იმიტომ რომ ის შესაბამისად, ფასი შესაბამისად უფრო იაფიანი გამოდის და ბიუჯეტურიც გამოდის. შესაბამისად, ესე იგი მეორე პირველი პასტა, მეორე ეგრეთ წოდებული პრიპოი, ხო, პრიპოი, კალა, ეგრეთ წოდებული კალა, რომლის გარეშე რბილი შედუღება გამორიცხულია. ну ახლა უსაფრთხო თხოვნის მერობი ეს თქვა არ დამედია პრინციპში ეს არის აუცილებელი რადგანაც პრინციპში რაც არ უნდა იყოს როცა არსებული პასის გახურება ხორციელდება ამასაც გაჩვენებს ახლა პრაქტიკულ ხარეზე რომ გადავალთ პრინციპში ხარა მიზანშეწონილი ფერის დღის მანძილზე ხო ასე ვთქვათ პრინციპში ეს შტანდკოთ ამიტომ ხო არა უბრალოდ პრინციპში მით უმეტეს უკვე მიჩურები ვართ ხო ეგრეთ წოდებულმა კორონამ
თუ კორონა და მავრის რა დაორქვა პრინციპში აღარ უკვე მიგმოჩია, გასაგებია, უსაფრთხოების ნორმები ხო კლავნე არის 100%-იანი პრინციპში გამოყენებით, იმიტომ რომ არის პრაქტიკული, ხო? ვიმე ვიკეთებ საღეზე, რადგანაც პრინციპში ხო, ჯანმრთელობას არაფრი თან ჯანმრთელობის თვალფასი არაფრი არა, ამიტომ ესე შესაბამისად უნდა გამოვიხილოთ, იმიტომ რომ უსაფრთხოების ნორმები უბრალოდ პრინციპში არჩება. ამიტომ ეს აი ასეთი სახე გვაგვირდებით, ხო, პრინციპში ყოველთვის უნდა ქონდეს ესე, აი. და რა, სადღაც მიჩმარული მიგდებული. ეს მეორე მიმართულება მეორე მიმართულების შესაბამისად ეს უსაფრთხოების ნორმები რაც შეიძლება შემდეგ გავყვეთ ამიდეურულად ეხლა დასამუშავებელი მასალა ხო შესაძლებელი კიდევ ერთხელ ეს დაუბრუნდები აი ჩხირები ხო ჩხირების შემთხვევაში გამოვიყენოთ უკვე LP5 პასტა ეს არის სპეციფიკური უკვე პასტის მოსმა უკვე ინტენსიურად ეგრეთ წოდებულ ფიტინგზე აღაჭირდება აღარ საჭიროებს ის უშუალოდ პრინციპში გამოიყენება კონკრეტული შემთხვევა რო განვიხილოთ პრინციპში ერთ საჭში სავიღებლო აი უფრო პრაქტიკული რო იყოს, უბრალოდ პრინციპში ვიღებთ ჩვენ და ჩხირის პრინციპში მოწოდში, ხო, და შემდეგ გაცხელების შემთხვევაში უკვე უბრალოდ არეალს სპირულად მიგვაქვს ახლოს, ხო, მიგვაქვს ახლოს, ვადუღებთ, ტემპერატურის ნიშნული უკვე დავიდა იმდენზე რომ უკვე არსებული ჩხირის ყდნობას ეს ნიშნავს, იმას პრინციპში რომ შედუღების ის ეტაპი უკვე მზათაა პრინციპში, პრინციპიალურად შეგვიძლია და დავადოთოს ახოცილდება შედუღება, ამიტომ პასტას უკვე ჩვენ არეალზე არ უსმენთ, შესაბამისად მას ხოლმე გამოვიყენებთ აი ამასაც პრინციპში შენი არის, ხო, ეს ჯერ გამოყენებაში შვენიერი არის მიმართულებას შვენიერი არის ინდიკაციის გარეშე LP5 ამიტომ შეგვიძლია ჩავაწოდა ასეთი მიმართულებითაც გამოვიყენოთ ეს მყარი ჩხირები უფრო სწორად პრინციპში და ჩხირები პლუს ეგრეთ წოდებული ნარგვილის შედუღების პრიპოი ხო კალა ფუჩეჩები ხო დასამუშავებელი ფუჩეჩები კიდევ ერთხელ უნდა გავმარტო პრინციპში ეს არის ეგრეთ წოდებული სახარხნიზე ხო ახლა აღარავიღე ეგრეთ წოდებული შუროპაიოს აუზახით უფრო სწორად პრინციპში სახარხნიზე წამოვაცვით ვიდეოს მაგიდას ამ პრინციპში ტრიალი უფრო ხო პრაქტიკულისაა პრინციპში იმიტომ რომ ხელში აღარ გვიჭერავს ხელი დასვენებული გვაქვს ეგრეთ წოდებული პრინციპში სახარხნიზე შრუბაიოდეთ ხო უბრალოდ პრინციპში ეს ამუშავებთ ხო ფუჩეჩების ამის დამუშავება ეს არსებული ფუჩეჩების დამუშავება ხდება შიგნითა არეალის ანუ შიგნითა არეალის გადამამლი ამასაც ხო პრაქტიკულ ხარჯზე რო გადავალთ პრინციპში რაჩვენებთ ეს უკვე მესამე ხო მესამე ხარა შემდეგ უკვე აბრაზიულია ხო აბრაზიული ეგრეთ წოდებული პრინციპში ეს არის სპეციალური ხო ეხა ბევრი იყენებს რა თქმა უნდა პრინციპში ეგრეთ წოდებული ნულოვან შკუკას ხო ეგრეთ წოდებული ქართულად პრინციპში მაპატიეთ ხან ახლა ვუსურა ტერმინოლოგიებში მოგამეკიდებით ხოლმე პრინციპში შკურკა ხო ახლა დასამუშავებელი ხო მასა პრინციპში რომელიც ამუშავებს არსებულ არეალს ეს ეგ არასოდეს რას ვქმე ხო აი ზუსტად ეს ოქსიდური პრინციპში ის მასა უნდა მოვაშოროთ ნახეთ ახლა პრინციპში ხო ერთი ორი მეორე არ უნდა პრინციპში უკვე ვაგერდებით ხო რა იყო ხო ვაგერდებით აი განსხვავება რა არის აქ და რა არის აქ იმიტომ რომ ეს ოქსიდური ეგრეთ წოდებული მასა უნდა მოიხსნას დასამუშავებლად ხო ეს უნდა ქონდეს რა თქმა უნდა პრინციპში შეზენელი არაერთი ძალი იმიტომ რომ უნდა ქონდეს ხო მრავალ გამოყენება თუ გვაქვს პრინციპში უნდა ქონდეს ეს არსენალში პრინციპში ყველა ვარიანტი რადგანაც უკვე ეს არის გამოყენებადი მუდმივი გამოყენებადი ამის გარეშე არაფერი არსებობს შემდეგ ხო ეგრეთ წოდებული ფასკის დასამუშავებელი შეიძლება ეს არის გარეთა ხო გარეთა ფასკის პრინციპში რო პირი და ამასაც პრინციპში პრაქტიკულ ხარჯზე ვიხილავ და ეს შიგნითა არის არის შიგნითა არის არის გამოყენებაზე ეს უფრო პრაქტიკული არის იგივენაირად როგორც გამარტივება პრინციპში შურუპაიორზე ხო წამოსვლის შემთხვევაში იმიტომ რომ აქვს სპეციალური ყალები ცოტა ძვირიანი სიამოვნება მაგრამ მე მგონი სამომავლოდ პრინციპში ამასაც შევიძენ ხო ხელი ტრიალი უფრო პრინციპში არსებული ხო მაჯის ეგრეთ წოდებული პრინციპში ხო ნაგრუზდით ანუ ხა თელეფონის მაძიზე რო სამუშაო პრინციპში რა თქმა უნდა მაჯის დაღლის უფრო სწორად პრინციპში ალბათობა ამაშიც არის პრინციპში ამიტომ უნდა ხო დავჭერდეთ ხა უნდა განვითარდეთ ცოტა პრინციპში მითუმეტ რომ ეს მიმართულები არის განვითარებული არის სპეციალური ხო ეგრეთ წოდებული ყალები წამოვასწრეთ ჩავატეალებთ და ხელის დაღლის შემთხვევაში ის კომფორტული მიმართულებაც უნდა იყოს ერთი პრინციპში რაც უნდა კიდე ვიცოდეთ მეგობრო რომ იმიტომ რომ ყველა ეს მიმართულება თუ არ მოგცემთ ან ხომ პროფესიონალს პრინციპში თუ არ აზრს სიამოვნებას სანაირად იქიდან შედეგის გამიღება გამორიცხულია. და ესე იგი, ეს გამიხილეთ პრინციპში დასამუშავებელი, ხო? აბრაზიულია ეგრეთ წოდებული პრინციპში ეს მასა გამიხილეთ დანა, ხო? აი წინაჯოზეც ხო პრინციპში შვენიერი არის. და ჩვეულებრივ ნახეთ, აქ უკვე აღარ მაინტერესებს ბრენდირება, ჩვეულებრივ რაც მოვარგი მე პრინციპში და რაც არის, აი ზუსტად აი არსებული, ხო? კბილებით ხო, აი არსებული პრინციპში აი ეს ჩაძეული იმედია ხდებ ხედავთ ხო? აი არსებული კბილებით არის ძალიან პრაქტიკული, მოჭრეს როცა ვჭრით მილს ამასაც პრაქტიკულ ხარჯზე რო გადავალთ პრინციპში ვიხილავთ, აი უბრალოდ პრინციპში ასეთი სახით უკვე მუშავდება შიგნითა ფასკა. დანა, ჩვეულებრივი დანა ხო, ამასობაში უნივერსალური არის და ამას გამოყენების შემთხვევაში პრინციპში აი იმის საშუალებას აქვს, როცა გაცხელებული გვა ხო, როცა ვაწყობთ ამა თუ იმ დეტალიზაციას პრინციპში რომელიც არის ეგრეთ წოდებული ამერიკანგებზე იმის საშუალებას ავიღოთ, როცა არის ხელი ეგრევე გაცივება, არ შეიძლება პრინციპში ხო, ცივი წყლის
სიცოცხალში ჩადება და ასე შემდეგ უმეტესობას აღეშვა და ეს მიღებული არის ის თვითონ თანამდებობა თანამდებობა პრინციპში უნდა განახორციელოს გაცილება ამიტომ პრინციპში ეს შენიერი გამოსაყენებელია ამიტომ ამას ვარქმევ მე პრინციპში უნივერსალური დანა ყველანაირად გამოსაყენებელი ხო საჭიროები ხო საჭიროები ხოლმე მე პრინციპში და ეს ის ნოქსინი აუცილებლად საჭიროების შესაბამისა ხო აი შენიერია ხო რატომ უნდა აიღო პრინციპში და უნდა ეცალოთ ხარისხი ამიტომ რომ ვაკვირდებით ხო ერთი დატიალება არ უნდა ხო 2-საათიანი დრო არის ერთი დატიალება პრინციპში და რა ხელა უკვე ცვალებადობა აქვს ხო მე შესაბამისად არის დანა ძალიან ხარისხიანი ხო რომ ერიქსაა პრინციპში ფიქსირებადი არის ამავე გეწოდებული შატკა აკეთიკით დაფიქსირების შემთხვევაში მის უკვე ცვალებადობა არ არის სწორი გადაჭრა ხორციელდება და დასამუშავებელი შეგვიძლია არსებული დანას გამოვიყენოთ აი რას გავმართ მე პრინციპში არსებული დანის შესაბამისად იხსნება შემოვატარებთ აქედან მოჭერით და ამუშავებთ ფასკა მეორე ხო ახლა ეს არის ძალიან პატარა დიამეტრში ხო პრაქტიკული არის ხელში დასაჭირო და იმით მეორე ახლა ეს ისქონა პრინციპში დასახული და ხო ეს შვენიერი ხო ლენოქსის შვენიერი მიმართულებაა დამატებითი დანა 20 პრინციპში ამას უკვე აქ მოყოლებული ხო აი ქართულად უაგვირდებით ხო დაჟდა ის დანა თავის გამოსაბოთობა აი ცალ პრინციპში იმით რომ ეს თანამდებობა ნელ დაჯდება იმის გალესვა გამორიცხული ამიტომ უნდა შეიცვალოს ხო ამიტომ დააფიქსიროთ მოჭერეთ ეს არის ტრუბის საჭიროები ხო სწორი გადაჭრა კი ბატონო ბევრი ვიტყვი შეგაგრძელებთ უფრო მუსიკეთო მაგრამ ამასობაში პრინციპში მე რა ვიცი მიშურება ყველა მიშურვაზე არის ამიტომ ჩემი მიმართულებით თუ კი ვიტყვი ხო ახლა ისე თუ კედელზე ვაკეთებ რა თქმა უნდა პრინციპში არსებული ინსტრუმენტით ვერ მოჭერთ ყველა მიმართულებას ა თავისი თანმიმდევრობა ხა კედელზე ვერანაირად ვერ მოჭერთ არსებული დანით რადგანაც პრინციპში არ გვექნება იმის საშუალება რომ მილზე დავატრიალოთ ხო ხდები დასასვის დახრა მილზე დავატრიალოთ მაგრატელი ამიტომ იქ რა თქმა უნდა გამოვიყენოთ საჭიროს მაგაკაზე ასე შემდეგ ასე შემდეგ რა დაგჭა კი დამები რა თქმა უნდა პრინციპში აი ხო ორს პრინციპში უნდა ქონდეს ხო ის ორივე მოდელის დამატებითი ოფცია არ არის პრინციპში ყოველთვის უნდა მიქონიოთ ან რადგან პრინციპში ვიყოფებით გავემზადოთ დავუშვათ პრინციპში მილიონებში არა რა არსებული დანები ამით ყველაფერი არ უნდა შემოიფარგლოს რა შეიძლება ფიტინგი ხო ფიტინგების ალბათობა უკვე ნელა პრინციპში კი ბატონო ამასაც ჩამოვაყალიბეთ ხო ეს თანამდებობა რა თქმა უნდა დაიზრდება ვაკვირდებით ხო უნდა ქონდეს სხვადასხვა სხვადასხვა დიამეტრების ხო მუხლები სამკაპები გადამყვანები და ასე შემდეგ იმიტომ რომ ხამის გარეშე არაფერი არ განხორციელდება რა დაგჭა კიდე გადავიდეთ ახლა პრინციპში მიმართულებებზე უშუალოდ და განვიხილოთ ესა თუ ის კონკრეტული მიმართულება ერთი მიმართულება პირველი და აუცილებელი მიმართულება რაცაა და რაც უნდა დავიმახსოვროთ მეგრული აი კონკრეტული შემთხვევა რომ განვიხილოთ ხო აი გვაქვს არსებული ონგანი ხო ონგანის შემთხვევაში პრინციპში დაბოლოება გვაქვს ორი რეზმით ხო პრინციპში ეს არის ქახნული ეგრეთწოდებული რეზმები ამერიკანკი ხო ეგრეთწოდებული ამერიკანკა ყოველთვის უნდა იყოს პრინციპში მიმართულება აი ნახეთ რას გულისხმობ რომ მიმართულება შედუღების კონდეს აი აქედა არეალიდან იმიტომ რომ პირველი დაფიქსირება აი მაგიტომ გამომავალგე მე აი არსებული მიმართულებას თამინდერობა თუ გავყვეთკეთდება ასე სამკაპი დაფიქსირებულია სამივე მხარე არის შედუღებადი შემდეგ გადაყვანა დაუშვათ პრინციპში არის შედუღებადი შემდეგ გადაყვანა ეგრეთწოდებული სახანხის რეზმა არის უკაცრავად შედუღებადი შევადუღეთ ხო ეს ყველაფერი არის შედუღებული უკვე ხო და ონკანი ონკაზე ამერიკანკა ეგრეთწოდებული ამერიკანკა აღარ მოხს პრინციპში იხსნება არსებული ონკანი უკვე რჩება ხო სისტემისკენ და არსებული ეს დაბოლოება ამერიკანკის მეორე მხარე დაბოლოება უკვე უნდა იყოს გაგრძელება შედუღებაზე რომ შესაბამისად აქედან უნდა იყოს გაგრძელება ხო ხვდებით ხო და არ დაუშვათ ახლა არსებული ფიზიკის ამ არავიღე პრინციპში აი ესეთი მაგალითი რო გაჩვენოთ უკვე უნდა იყოს შედუღებადი და გაგრძელება შემდგომ უნდა მოხსნათ შევადუღოთ და შემდეგ უნდა დავადუღოთ იმიტომ რომ პრინციპში არსებული ეგრეთ წოდებული შიგნით არეალის არ მოხდეს დაზიანება ამიტომ ყარი გადამა პრინციპში ის რჩება სისტემურად არზიანდება არაფერი რადგანაც უკვე რეზმა დაბოლოება პრინციპში უკვე გაქვს სისტემურად ეს იხსნება ონკანი რჩება ადგილზე იმიტომ რომ პირველი დუღდება შემდეგ ფიქსირდება უკვე ონკანი შემდეგ უკვე ხორციელდება პრინციპში ეგრეთ წოდებული ამერიკანკის პლუს ფიტინგის შედუღება ეს საოცრებელი ნიუანსი შემდეგი ნიუანსი ხო დაუშვათ საციკულაციო ნასოზე საციკულაციო ნასოზე მიმართულება ეს ის არის გასათვალისწინებელი რადგანაც პრინციპში აქაც ხო ეს მიმართულება სხვადასხვა პრინციპში მინდა გავავითარო რადგანაც პრინციპში არსებული მიმართულება უკვე ინდონეზიაში დასული რომ უფრო ვიხერებს რა თქმა უნდა პრინციპში PPR მიმართულებას ამ საციკულაციო ნასოსებს პრინციპში კომპლექტაციას თუ შეხვდათ უმეტესობა უმეტეს შემთხვევაში პრინციპში რაც მე ხალისება პრინციპში და უფრო მიღებული არის მისი ეგრეთ წოდებული ამერიკანკა ხო ეს
ამერიკან არის დასახლება, რომელიც პრინციპში არის პრაქტიკული საჯერესეთი ვიზუალის, ხო? პრაქტიკული მხარეს, ხო? აი პარალელურად პრინციპში ჯერესეთი საციკულაციო ასოსაც ჯდება ვიზუალში და შემდეგ პრაქტიკული არის, მაგრამ ისე გაგრძელების უკვე საშუალება გვეძლევა იმიტომ პრინციპში რომ ვეზბა, ხო? იხახება, ხო? დაუშვოთ არ იხახება და უკვე ამერიკა გაერთხარეზე უკვე გვაქვს აქეთა დაბოლოებიდან უკვე ამერიკა გაღარჩდება, რადგანაც ეს არის უკვე ჩახსეთი ასოსი, მოხსენეთ, მოემსახურეთ, დაამონტაჟეთ და ასე შემდეგ. ამიტომ აქ რეზბა არის გასაგრძელებ რეზბის დაბოლოება გვაქვს. Резбис гадам охотилдеба да куке охотилдеба шедугеба ихсеба мосахуреба да асе шендек эс мотулебос авсахет эха да шейхеба практикул харес гадовах нуно процессе да амасас вихенат конкретуле мимартулбебит ра уна ганвахотилот огуну тамигерулит уна ганвахотилот да ра посис уна мохто шедугеба хо аха агарвонцеви зав хо аха ратмоуна асена шерулет ка ო მარკერები ეგეც უძებული პრინციპში ხა შავი მარკერები რომელიც შეიძლება ეს უშუალო ძალიან მნიშვნელოვანია პრინციპში მაგრამ უნდა იყოს ხო აი ფიქსირებადი ხო რომ როდესაც პრინციპში დავატანთ და ის პრინციპში უკვე არის ხო აქეთ-იქით უნდა გადაადგილების შესაბამისად ის არის ფიქსირებული და უკვე ხედავთ პრინციპში ის ლურს ნიშნულს რაც უკვე უნდა გახოციოთ და სულთან მოაჭრა ამიტომ არსებული ხო მარკერი ეგეც უძებული ჰეტოს ხო ჰელო უბრალოდ ჰელიო კორექტ, რა ქვია ქართულად, საკორექციო უფასურად პრინციპში მარკერი, რომელიც დატანების შემთხვევაში არ იშლება, ეს არის აუცილებელი, რადგანაც პრინციპში მჭირდება ზუსტი ზომა, სპილენში არის აუცილებელი პრინციპში მისაღები, რომელიც ქონდეს მიღებული, ზუსტი გადაჭრა უფასურად პრინციპში, ხო? თერმოსტატიკული მიმართულების შესაბამისად წეგან საციკულაციო ასოზე ავსახე იგივე მიმართულება არის, ხო? გვაქვს დაუშვათ პრინციპში თერმოსტატიკული კლაპანი უნდა დავამონტაჟოთ სისტემაზე, მასაც ამ პრინციპში ერთი მხარე ამერიკანკის, ხო, ექცემა, რომელიც უშუალოდ იხსნება, აქ უკვე ხორციელდება შედუღება, გაგრძელება რეზბის, ხო, შესაბამისი დეტალიზაციის შესაბამისად და ის უკვე მონტაჟდება უშუალოდ პრინციპში უკვე სისტემურად. სისტემურად უკვე მონტაჟდება, აქ ხელს არაფერს არ გვიშლის, რომ ხოლო მეორე მხარეს ავარი პრინციპში, აი ეს ნიუანსი არის კიდევ გასათვალისწინებელი, აი არსებულ მხარეზე, როცა პრინციპში ჩვენ გვჭირდება, დავაფიქსიროთ, ეხა არაა მიღებული ყოველ პრინციპში თხევადი ეგრეთ წოდებული პასტის გამოყენება, ამიტომ შეგვიძლია პრინციპში გამოიყენოს სხვანაირად, ხო, ყოველ მიმართულებებზე არის უცვლელი, უბრალოდ პრინციპში ეს არის ყოველფერი არსებული მიმართულებების დამოკიდებული პრაქტიკაზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისით შემდეგნაირად, ხო, გვაქვს ხო, ეგეც უძებული დაუშვათ ვერტიკალი კონკრეტულ შემთხვევაში, ვადუღებთ უკვე ჯერ პრინციპში უკვე დაბოლოებას რეზბისას, შემდეგ ვიღებთ უკვე ონკას, არ ვაკეთებთ ჯერ პრინციპში აი მანიპულაციას, რადგან ჩვენ შეგვიძლია პრინციპში პირველ რიგში კიდევ ჯერ მოგამართო, ხო? გვაქვს აიაკი, არ გვაქვს მონაკვეთი უბრალოდ პრინციპში, არსებულ მონაკვეთზე გვჭირდება უკვე რეზბის დაბოლოების შედეგები, ჯერ ვადუღებთ რეზბას, შემდეგ უკვე ვამონტაჟებთ ონკას. და არა პირიქით, ხო, ჯერ დავამონტაჟოთ და მერე შევადუღოთ, იმიტომ რომ არსებულ თერმოსტატიკულ თავაქშიც შეიძლება არის ეგეც უძებული, ხო? გვაქვს შეხება ხო? ეგეც უძებული რეზინის სანიკები, რეზინის სანიკები, აი ხედავთ ხო, ფოკუსირებათ თუ დაიჭერთ, შეგვით არის რეზინის სანიკი, რომელიც შეძლებს პროცესში დაზიანდება. პრაქტიკული მხარე, რა შეიძლება პრაქტიკულ მხარეს? ეხლა ავიღოთ პრინციპში კონკრეტული მაგალითები შესაბამისად უკვე რაც ჩამო ავსახეთ ჩვენ კონცეფცია პრინციპში ეს ყველაფერი უკვე ავსახეთ, ხო? ჩამოვაყალიბეთ უბრალოდ პრინციპში. ავიღოთ ეხლა და განვიხილოთ კონკრეტული შემთხვევა, გვა შეგვიძლია პრინციპში ფიტიგის დაბოლოება უბრალოდ ერთი წუთით განვიხილოთ და ვიღებთ პროცესი. ავიღოთ პროცესი პრინციპში შედუღების, ხო? დევანდო პრაქტიკულ ხარეს გვექნება შედუღება. მოხრის ეგეც უძებული 22-იანი დიამეტრია, პრინციპში 22-იანი დიამეტრის შესაბამისად არ გავიწყდება, ხო? უკვე გამზადებული გვაქვს თავაკი დაბოლოების, ხო? შედუღება ერთი მხარე, შედუღება მეორე მხარე. ეს ერთი მიმართულება და მეორე მიმართულება. ეს არ გვჭირდება, მეორე მიმართულება ეგეც უძებული ლატურის უშუალო შედუღება სპილენძის მილზე. ერთი და ორი. რა გვჭირდება ამის ეხა პრინციპში, ხო? თამდიურობა დაემასრულოთ მეგონი უკვე, ხო? პრინციპში და უკვე უნდა ალგორითმის უკვე შევისწავლოთ ერთი. ზედმეტები პრინციპში უკვე არ გვჭირდება ამ სიტუაციაში. ავიღოთ ახლა კონკრეტული მიმართულებები. კონკრეტული მიმართულებები, ახლა ავიღოთ და ეს ფიტინგები უკვე არ გვჭირდება. მოვიშოროთ აქედან. ხელი არ შეგვიშალოს. ხო, რა თქმა უნდა, ახლა გამარტე პრინციპში და ყოველს უნდა ვიქონიოთ, ხო, არსენალში მეორეც, მეორე ბალონი, მესამე ბალონი და ასე შემდეგ, რადგანაც ისინი, ხო, უეცრად შეგვიძლია შეიძლება პრინციპში დავითავდეს და ამიტომ არ უნდა დავჯერდეთ ჩვენ იმას, რომ გუნდეს იმის ალბათობა. იმის მიმართულება უფრო სწორად პრინციპში ალბათობა, რომ
Самушао Гарви Чердес. Самушао Гарви Чердес. Ольга Специшина и Госморги Були Чвензе. Так, Дана Дабчердеба. Если какие припои Дабчердеба. Хо, или туда были. Абразивная. Хо, Сатмеди Масала. Аутсилеба. Дабчердеба. Хо, а гамок они были. Расмах Специшина, а гамок они. Учащение. А все были узаурен диаметр 6 сабами. Сабчердеба. Есть, а все были. Учащение. Хо, а когда уж отмечающий. Ну, а рулеткас. Хо. Садумим кушлевет, маркерец, конкретно и мартулеба, да, на, опахнись, упросорат. Да, или отсюда будет, хо, града снимать. А я совсем надо прийти, что, флюзы, сажали, учечи, да сам уже были. Ори пупер, упросорат, это пипинги, мили, хо, мили, еще сама мисят, прийти, что, ори сунаконы, если отсюда будет, хо, тиски, хо. Качаем там, а сейчас пенсию сюда. Окей, гадал и нас тут сюда. Не могу на хале знать. А мы сейчас их идут. Не надо это другому. Кому хочешь идут конкретно, да? Хо, маркеры. Там идут. Не гуал с конкретно, мили, хо. Не пенсию сюда. Тут либо даушат. О, зусти. Ганса зус пенсию сюда. Аге был, когда мы видели, что у нас, о, даушат. Конкретно, что это хуаши. Горму за сантиметр, на филаре метра. У апексилет, хо. Видите, нишну смо, равите мне гони, суке, а с эти не могу не любить, суке, да хотела прицвища, мазе да хотела мне гони, равите, равна, вачено, хо, и вам, и видите, только прицвища, да, и с моим нишну взял раз вако, а у цивы брат прицвища им дору зома, зома, спирен ше, а шесу из им ареалы, псахару из афиме прицвища, эсэс хо, уэда са, схода с вами мартулы, и тара тормети, тотхмети, тотхмети миллиметри, да, а сэ шевник, эсэс хо, а вы фаристи, ну там чрэйт, хо, мочери шэнт хо, ваши, тар материалы, там чрэйт, хо, ну, за принципе, адамиан, ну, как мы чего люди, за собой, мы мартуле басло, он сарис практикует, практикует, я сам себе считаю, мы то, мы хорошо делали, за собой, мы себе считаем, туле, за царство вогнис, а когда вот приду, то, мы все были мартуле бит, ай, раз таки мы принципе, что мочали, чем да, ай, нафиг, то, зома уже принципе, что даем тхара динас, вот приду, бит, то, маркеры, ничто не, зома мой же, мара, я рода вот приду, принципе, что шигин, да, ты титас уигнет, то, ты титас уигнет, мы то, и из, шигин тари, али чатри, али були, а руна его, именно я хидал, то, ай. Чаты яле були, арона екос, имитуру арона мухтес, хо, гравитацию лихмебе, системаши, имитуме дес, гатпови системаши, рус арваке, сари, шинит ареале, дамушае були, их нема, зузат принципши завихрение, хо, руса, гада адгилеба мухта, хо, хтеба врусурат, тпури накадебис, хо, тваматареблис, арах, нишироба, ра, их нема, конкретно, шо, хо, ше, амитум, арсе були, паставна, дамушао, теха. Арсе були, ай, града сниматели, хо, раз, снис принципши, занат, хо, та хамезими процессия, когда им сату ушел, упал, саргам укрепил. Там и то, что сама мисатарис, а им магитом осмеем. Принципе, там укрепил бады. Он принципе практикули ярис, а все были дан. Им и то, а все были, им или туда были кабелит, хо. Им это я хеда, тут кое принципе что, а я им кабелит, вот куда бит принципе что, важен, тут кое принципе что, хелис мечуар, хо, хелис вез дал изъяны, то рано идет, а мы видим, что не врал, хо. Ну, на мой бочине, да не спасла, манды, сам тренер тарик неба, и сам уже были до гасоры були. А я с хо, вот куда бит, хо. Ну вида. Вам узнать, хо? Что не ер? Эти даты я лебе, то ори сами даты я лебе, блин, что ли, шигнитария лебе, когда мушай були. Мил, шигнитария лебе, замушай, бачи деба, ну, принцип, что арсе були мили, арис, арсе були мили, чем че деба, земута за дапири, а мито, шигнитария лебе, замушай, бачи деба, питингс. Чего лагал за тут мир? Мир из ганза дебе, что сабами за тега раскрыт, мир урмай плюация, рацуна галак и тот, и сарис, и гетто дебули, оксидуры. Оксидуры. Хо, я говорю, что ты более приемки смогся, а мы с вами шарим. Тесец, хо, нахит. Ори сами дати, я не бабы, извините, да, арис, вакуй дебит, хо, схол об вас, акрагуак, да, акрагуак, хо, вакуй дебит, титул нас, принцип, что визуалист, ора бери, аж карат шанс, ими то раки, мы его за, агару нам укинут, принцип, что я вам даму шарим, или отсюда был ариал, суке, хелит агару на шеве ход. Эй, бик не мог, когда дебули, надо на сарис, кам за дебули, викат мне ори петикс, латули с петикс, он лицу на шева дугот, он еще дуга бацуна гану хоцирот, да уке вам шарит, шигнита ареалс. Шигнита ареалс, уке вам шарит, хо, арсе були, хо, зазот. Хо, я как, сон эти ори дат реалеба, аруна, халзли дат реалеба, кам увида, хо, даму шарима, вакир дебит, хо, шигнита ареалис, арис даму шаре були. Эстес кам за дебули, гуак, не ори. Игивена я, то мухли, мухли еще дуэба, у меня гарма хоть целую, творим хрейдам, и в тим харе, мы варим харе. Хвата шоу из арисхоме ситуации бы, кархнули ми мартулы бы битас, прицвиши арис, арсе були айз ми мартулы бы, если цуна шея мазбут хоме, прицвиши арисхоме, бельджин корния. Хо, ак цуни, амитон титит холи цуна мову нишно, а я ха арсе були мартулы. Не мог сара, арсе були харозы, амитон шегу зле, таамат, таламушат, шигнита ария. Ертец, не орец. Agora eu recebi tudo que eu recebi, você me deu, não? Tem que ver isso.
Да, ну, шавебули. Это эти мили, что видишь, ставишь прав. Шигнда, ну, кем вам ушел гарета, хо, гарета, шелеба из-за усенницы, он присев, шакас, та сам ушел блиярали, у самих тонов, кем сидит землю топас, гарета топас, хосал. А касарун, да, видите, я присев, я не знаю, что я говорю, кем это рухи, что наше видишь, ставишь прав, хо, а еще долго бам, дима, как он хочет сделать, присев, не мать, либо руна, его став, за, ставишь прав, тасара, мара, у нас, сюда усилие, хо, сюда удень, дзяло, на давай, там, шедис, за, та, пидики. Ավис вот практикули мхаре, амис суке затопрашу на его там, даму шайбу на конец. Пяти гибель, вот сам сахим, в принципе, цена с эпизодши, а мы там даму шайбу, так и сире были, маги там отсюда гамо выкинут, ху, мы там, мы за счет того, в принципе, у него с фиксация, ходит, как ходит сире были, это тут были тиски, ху, у него с фадашолис, в принципе, что либо дуба, ху, что не мимарту либо даушат. Проксонис нарсебул конкретный модель, с имитору из правоварен шегузе, кранайра шегузе, дава триалот. Сейчас обами задуют, хоп, пяти гибзе, даму шайбу, пяти гибзе, я работаю, что тут стилот, в принципе, что вообще я мог идут, имитору из, даму шайбу, я рила, в принципе, что на авиот, хо, я могу агольно бы, хо, шуа, разы, пиде, пхелес, в принципе, что давай хенем, и тут был сам хатро пунс, хо, он задебули гоп, флюзы, о, флюзы, он задебули гоп, как и тут были, паста, и тут, в принципе, что вам ушел, тут на гамма хорцирот, я хочу дуэба, чуем, бризы, шерти, а с этим там мы видим, что Арис отслабил его система, как с ним Артули Батал, на Арис подходит, эти, ори. Там мы видим, что когда мы с маги стали, да, чем ты глад, он издал Булуеба, а я понял, что Тули Мартули Батал, Арис, что прицвеши, а мы со Сухиро, тай, на сети Мартули Батал, или кит прицвеши, не кое модно ше дугеба. Эс Арис Гвердитариали, эс Арис Земотариали, эс Арис Кемотариали. Рад там не рубить наши воду, вот я на сосед хилав. И вот, да, мы шай были бы, сейчас у вас на гамбар, там я присел, что пить гебида, и вот присел, что бели, плюс смареба, на раз, кстати, я присел, что из полицуна его зомират, хо, а мы там, вам ушают, вам ушают. И сейчас на раз ламаза, так сичка разгарашь, если сами что-то с ямо неба. Арис, я гумина сейвш, присел, что мы это шент хоши, ром, асебули, Дабло я беспечивши, эти там из дамуша я был на гарм хорцелот, мара, а мы в джердеби, а мы то, мы зерули, хо, дан, а сет ход пичивши, масштабу ротарбина, а мы то рой ход ход пичивши, аспот сет я гарантирую были, гадами, гадам маши дарзму не были, и когда пичивши ши гитаре, а сот вам ушавают, у нам ова таусот, шем не, хо, арбиде, тават я лот. Ромой до сега туда были флюзинг тренинг паста, не видел только, в принципе, что там тренинг вам ушают. Сугула ария, сердо урочек визлия, рато масана, вам ушают только. Арсебур, не урегадам масац, хо. Все, та задмеди, ту могу его, в принципе, арарис. А тут, в принципе, проблематика, ради нас есть саволоджанши, в принципе, майцуна галцмин дот. А мы там, арсебур, пунжи, там еще не дели, хо, еще не тарий, арис, про, там ушают, бабаку, давит, хо, не медиа. Капио час, бабатеет, тут агамало башоке. Так вот, я видел, что значит, нет. А в тебе там все-таки присутствуют профессиональные блогеры, да? Не мартуле ба, присутствуют карги, да, ими там. Видел, тут беда вам ушла, ведь, ваши, не плюзим, я вас присутствую там, радга на цели были. Уга, сол, тарсе были, не мартуле ба, зехо. Ва, три галет, афиксире были, я, да, видел, поло. Поло, не мартуле ба, сасхо, поло, стык, секрет, сады бурс, плюзи, гуав, сагмаут. А рога мой, там, в принципе, задмет, ими там, за анзуинами, с ямо не ба, ами там, экономия у нас очень рациональная, а мы там вам ушают. Флюзи у нас модебули, цена на тарелзе, то есть 80% я не гадам. Шигница у нас вам ушают, арбавица деба, что я не ехал. Тут мы, здесь сам хатро. Пашу мимартуле барашис, что не рад, гамо идем неба. Арсебули мимартуле бебиствис, а то мац ара. Это, видят, слават полу гадамас, Матри я лепца хац. Зубира ту не было, зафиксили боли. Оцелю, да, видим, тай, ой, разыка, и гамусак не было, дяри, сам петке бы. А, и зедмеди плюс, я оцелю, ту не мог сам дать, я нас мислил, что друга без посеши, и зедмеди ту их небо. Каму агарец, их небо присуши, ушно гадама. А мы дидия пьер да шадео мраха, ушно гадама, визуали, чат молна присуши. У нас его солдат из гатуалисти не было. А мы то, ай, сяму не было, хо, присуши, руца. Там уша я был, я еще не рад, а реяли, о, мы то, Некој тоа беше флузирот автолот, ис, уке, друго се саусахеме арис реактори, хо, реакција се шеде суке, а се бу припоистан, ами тоа ми изедме тирот, ако се специфши,
იქნება უკვე მოთხოვნილი. ესე იგი ხურათ რო აკისრათ. ამიტომ უნდა გავწმინდოთ შეიძლება. გავამზადოთ. ასე. აუცილებლად გავაშ. ვიღებთ. ვიწყებთ პროცესს, ხო? ეხლა წეგან რასაც გავმარტებ ის ისე ხო? ორ სერჯერეს იგი უნდა ქონდეს სველი ნაჭერი. ახლა ხეთ ორი სახის იმიტომ ავიღე, იმიტომ რომ ეს არის სინთეტიკა. სინთეტიკური რა უნდა იყოს, იმიტომ რომ ცხელის დადების შემთხვევაში გეწოდებული სინთეტიკა შედის რეაქციაში და იწვევს ასე ვთქვათ პრინციპში მაგნე რეაქციას. ამიტომ უნდა ქონდეს ხო აი ნატურალური ახლა ნაჭერის მეტი რა გიქნება ხო? მუშახალს პრინციპში ამას არ გამოგვიროს, შვენიერი პრინციპში ეს უკვე გამოყენებაში, იმიტომ რომ თანამედროულად პრინციპში თანამედროულად მე უნდა გავაციოთ. გასიების შესაბამისად ხარჯულად ვავიოლოთ, ეგრევე დადება პრინციპში გამორიცხული. ამიტომ ყველაფერს არ თავისი თანამედროობა. რაც შეეხება ზომა ხო არის სტანდარტი, ამასაც პრინციპში დიდი ასე ვთქვათ პრინციპში ფილოსოფოსობა აღწერდება, აი არსებული ფრიპოე ხო? კალა რა რაოდენობის უნდა გამოვიყენოთ, რაც არის დიამეტრი პრინციპში, როცა არის პრაქტიკული მხარე პრინციპში, ხო? აი დიამეტრი რაც არის ეს ნიშნავს იმას პრინციპში, რომ ერთი დიამეტრის პრინციპში უნდა შედგებაში არეალში შევიდეს. აი ეს დიამეტრი არის პრინციპში უკვე როცა ხანგრძლივად ეგვე პრინციპში ზომებს ვადუღებთ, ვაკვირდებით, ხო? ეხლა უმეტესობას პრინციპში ასე აქვს მონიშნული, ხო? ნახეთ პრინციპში არ შეგეშლება, ხო? ნახეთ იმიტომ რომ ერთი მიმართულებაა, ხა თითზე როცა ვარ პრინციპში მიჩვეული, ხო? აი ვაკვირდებით, ეხლა 22-იან დიამეტრის პრინციპში არ დაახლოებით პრინციპში ესეთ, ხო? 2-3 გადამის შემთხვევაში, ხო? ჩვეულებრივი არის პრინციპში, ხო? პრაქტიკული მხარე. ერთი შემოვატიარებთ მეორეს, ხო? მეორე. ანუ შესაბამისად ჩვენ აქვს 3 გადამა, ხო? 1, 2, 3. ეს უკვე 100%-იანი გარანტიით რო ქონდეს პრინციპში, უკვე ზომებით ვიცით, იმიტომ რომ რეალურად ვერ გავიქცევა, ხო? ნახეთ შვენიერი მიმართულება არის, ხო? აი მასაც პრინციპში დროთა განმავლობაში რომ მიაშუქხეს, შვენიერი ნახეთ 1 გადამა, 2 გადამა, 3 გადამა. ვერანაირად ვერ მოწყვდებით, იმიტომ რომ შესაბამისად პრინციპში არსებული ეს ზუსტად ეს ზომა უნდა შევიდეს და უნდა დაждდეს არსებულ სტიქზე რომ იყოს 100%-იანი გადამა, შესაბამისად მეორე, შესაბამისად მე-3. ავიწყოთ. ტემპერატურა უკვე ჩვენ პრინციპში ახსენეთ, მაგრამ არსებული მიმართულებას მე აღარ ვიყენებ, ეს უკვე ასე ვთქვათ, დაწყებითი დაწყებებს ეხებათ, რადგან რადგანაც პრინციპში ის უკვე ასე ვთქვათ, პრაქტიკის შესაბამისად უკვე პრაქტიკას მოყვება. იღეთ ხომ და თამიდროგა რაღაცა დავიწყოთ მეგობრებო და ესეც უნდა ვიცოდეთ. აი ასეთი მიმართულება როცა გვაქვს პრინციპში, რაღაცა შემთხვევაში რომ დავიწყოთ აი ამ რეალიდან. უნდა გავყვეთ პრინციპში თამიდროულად, უნდა მოყვეთ ქვემოდან. ქვემოდან როცა ვაცხელებთ ჩვენ პრინციპში ის თამიდროულად, პარალელურად, ხო? ასე ვთქვათ, უკვე ინერციულად ტემპერატურას გადაცემს და ზემოთ არეალი ცხელდება. ამასობაში ზემოთ არეალის ამ არეალის გაცხელების შესაბამისად როცა გვაქვს ამ ამასობაში ეს მესამე ეგეწოდებული სტიკი შეერთება უბრალოდ პრინციპში ის სახოსი ახოშია და ის შესაბამისად უკვე გაცხელებულია. გაცხელებული უბრალოდ ჭირდება პრინციპში манипуляция, ხო? 1 2 3. ვაცხელებთ. აკეთებს ფლუს ამ როჟის მეცი შეიძლება უხედავ ხო უკვე ის პროცესორა უკვე დაიწყება გოგოს ანუ გასწრებს ის ის მასა რადგანაც ტემპერატურა შეკრანის აღიქმება შეიძლება პროცესი გააფორციონირო შეიძლება ერთი აი რა ფიცერ გადავდივართ მეორე სტიკზე აი მაგიტომ ახალი სამიდო დაუცილებელი რომ შესაბამისად პარალელურად ზემო ფასეთი ცხელდება, ნახეთ. მოსამის ტიპი არის ყველაზე პრინციპი ფიზიკურია, რაღაც უმაში იყოს არაფერი, რომ მიკროსკოპიურად შეწყობა ხდება იყოს, ორწინება. მაგრამ ლატონი რომ ცოტა პრინციპი გავასწავლოთ ტემპერატურა ის ბაისი მუშაობა, ფიუზა აუტა შეწყობა უნდა გავასწავლოთ, გავასწავლოთ. ავახოთ. შემდეგ. ეს არის თამიდროობა, ხო? პრინციპში გაცხელების ალბათობა პრინციპში იმისი, რომ თამიდროობა ყოველ პრინციპში არის მიმართებული, ხო? 1 2 3, იმიტომ შესაბამისად როცა არეალებს ვაცხელებთ ჩვენ და ქვემოთა პრინციპში ტოვებთ, ხო? არსებულ არეალს პრინციპში ის ყოველ პრინციპში მიკროსკოპიურად არის ერთი მიმართულება კიდე როცა არის ხელი შეგვიძლია ჩვენ პრინციპში კიდე პარალელურად შევიყვანოთ პრინციპში ეგეწოდებული ფრიპოი, ეს მაგნიტისებას არ გამოიწვევს, რადგანაც ის მიკროსკოპიურად პრინციპში მთლიანად ამოასეს არსებულ ფორებს. ფორის ამოსება არის ის აუცილებელი თვისება და მიმართულება სპილენძის შედუღებაზე, რადგანაც მოხდეს სრული ადგეზია, ხო? სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმიტომ რომ ადგეზია თუ არ გახორციელდება, აი ცოტა რომ დავეროდებით პრინციპში, ეგრევე არ შეიძლება, ხო? იმიტომ რომ
температура, что я реакция, что асе под массовым шевелем с реакцией, а мы там не напрямую все шевелим, а мы там сюда гамовый канал, асе будет что-то влажное, то отхлеб будет выцвешивать руки, отхлеб будет, ну просто рад гацей будет, то надели, да, ну гамовцию, то не напрямую все, мы то раха руса гуа ханзели, то система рад выцвешивает. Система асадского, это ханзлива, то вылуду, чем прицвещая. Мас, мара игрывает. Да, да, уж прицвещать, да, дыба, температура, а шейн злыба. Хо, аха, усадского без норовы. А гуавит хлеба, а мы там сейчас обомнится, то на... Николин Сунайгос, не марте буле. А усилебе, а усилебе, а прицвещай. Ам, ими мартулев за разоцкая. Усадского, а мы там цена раца усахи. Хо, сейчас обомнится, да, я если ты отклеб из гамого пищи. Хош, неха, видео с гадары без процесса яра, хо, у нас прицвещай роб. Гавики то, по-моему, да, если так присущи, я викнем, кого мы не будем сидеть. Кстати, вам это было, да, мы викнем, ты имеешь в виду, что там, мало, не сидел, не сидел, не мало, я рад, мало, мы особо сидим, то рубасу на голову, где там это, у нас конец, гамма, я не бис, там и дроба, горит, потому что морги были, квензе, полюсу на его, морги были, профессионал, за. Профессионал, мы сами присущи, и сами, я сам ушел, что там еще, что сама не сидит, у нас мой и схос, хо. Ой, скусим и тору комфорты. Съемулема, цена раз все-таки мы присущи туалет, только нам, а что? А нас обаши. Ним сам ушел с присущи, уке, а рекнеба, хо? И сет съемулеба с монтану и рекнеба, а вопер доби, хо, уке присущи, але одна утфили, а раз не шнал съема с присущи, катама ганхурци элда. Ганхурци элда. Катама, а вопер доби, хо, цуки комментарии, але отсюда. Элла би, хо, усаптхлеба, орца с присущи, хо, не лебо вопер доби, хо, нахет. Ну и раз осенишал специфичку, вагирдебит, хвай, пореб за специфичку, аму все более ярый, сентлиан, нах, вагирдебит, хвай, арчидеба, ама зедмети, специфичку, ами томаса, зедмети за танебис, албатху, бара, аксатиро, холисари, зумиерат, ай, вагирдебит, хвай, тиан, тари, за танебор. Ай, цена раскрыл, хвай, цота одна, то, дабще вахорно, флюзы, цота схелия майс, нах, цена и раскрыл, ама, реакция широшеды, сама зуга специфичку, холот, кацменда ту ушелись, хвай. Сейчас вам есть отмеры руки, руса визуалы выхали, если сами сами усилили, были предпишу, что дамит, а рабит, а что это хуже, то дамит, то есть арсад уже вода и пхике, а мы то у нас не надо вам ушел, хочешь кургить, а я все будем масса предпишу, нам у вас урод, а у нас визуалы выхали, сколько у нас визуалы выхали, хайер предпишу, что его суки, не мире были, чем для гуга вирит, зустать им образы, что, ну, болу сахар, у меня предпишу, я все был система, что, сила мазы за визуалы, что, предпишу, на его сморге были, что, а на тем система, да, а ты дали, что, ну, окей, армия гебула, хо, а спасатиян, хо, шенуир, визуалитас, а мусе булуяр, споребим, тренат, микроскопы улад, просто рад гигроскопы улад, а сам мусе булуяр, для нас флюзия, излева, и миса шолеба, за адрес, и миса шолеба, шум, тренат, порши, роцар, мусе були флюзия, прецивши исуке, тайта на бадам, тренат, шеди, прецивши уке, кадамаз. Просто рад масала, масалис, адгезис, прецивши шеди, сами то масала, прецивши флюзия, гамуке не бады, хо, пад. Паста, ари дам шумири, хо, на вагридове, хо, ами мартуле без, гамули сули, рагаса, ари схорми, хо, рагаса, их принципиши, ухеши, салис гамогали, мишен тхолаши, гамули сули, ами смогли жон, хо, рутарис, че сазлебели, и киве температуры сгад схелеби, ше сабамисат, принципиши, тугава схелеб, еш, ше сабамисат, ше безли, ес принципиши, тематажи сгамал ход сейлот, ай, ка, ими мартуле ба, ами тома, принципиши, расе були, флюн, ами мартуле ба, да уша, принципиши, тудапчи, да, хо, Арис хомо мете вируса, у нас гамма хотела даже прицвести, да, ведь сейчас чем-то хорошее дело, а у нас детализация гамма уже, у нас сейчас солод, не сату из детализации, сейчас вызвали прицвести, гамма солод, мог сада и гимена дать прицвести, гада через гараше, гамма выхемат. Сейчас мы видим, что если арса будет температура, то на 10, сейчас долго без процесса, сейчас не знаем, а с вашей прицвести, у нас ведь сату трон, чем не цена ария, за уже там конкретно чем-то хорошее, а из устата на гамму выкинут, маги там на гамму выкинут, а с улыбой улетело, та вода так и на рой, сарсы были, не гетцу ты были, еще до рыба, а рекос, деформили были. Сейчас мы видим, что мы с Гаргова прицвешим моста на монтаже, сейчас разлебили, сейчас идем, что я говорю, схлебаем, их снимаем на монтаж дыма. А с этой ярость мы вам тулеба, хо, мы говорим, туль мы говорим, я рапьера, а мы с тиди, а с уйдя, а с этой прицвешим философу соба, а чек дыма, а грамм, сейчас мы видим, прицвешим из дома, хо, а им мы тулеба. Руца Антони Зимухиарис, прицвешим на тебе, эх, хо, дамы так мы битко, а прицвешим там уйдинет, хо, система Руца Арис, хо, арис, не знаю, а мы шам, дамы даже были просто рад прицвешим, хо, с пеленце, латуны, а им мы тулеба, с лодки там прицвешим, ну, визуалим, визуалим хара джелесерти прицвешим, практикула, та схвай, хвай, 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 х
Магнитов, это как армовидение, это садес, когда мы прицепшихом, и сиерим, шуенерим, визуалитас, о, да садахара, вы сипе, перерушева дару, там ты у нас прицепшими на лабасикаде, о, хомакс не мартули, мы на лабасикаде смара, а мы с вами прицепши, и садес, а вы сипе, да варкомендиру, туварес, да га, ты не сашоре, бро, сакабе, а это хоспиленцы, то на гамма играм, хорок там холоспиленцы. А с этой арестом, мартулеба, с этой арестом, мидеру, мигули, а у школы нюансы, а и саха, а и туалистина, там, мартулеба, радшее хеба, спиленс, мартулеба, трута гамма лобаши, упро, гамма, витарет, кетели, да батаю сами, омо, шепетрамт. А это мотор, что вызвали с присущими руками. Человек от присущих дам ушел без флюзи. Это от присущих, где флюзи на гамовике, но ты медовый из мука, как ушедший шерешь стал на шеи видес, радган от могли же чем-то лучше. У нас гахом сердце, хелах на присущих дам ушел без арс норма. А где добит? Хо, интернет от присущих арс, хори аму все было, хо, эртин харес, меорем харес. А мы там албату баем из присущих руках, ты сгабаре, ба, каморис хули. А мы там у нас его затане были, паста. Зомбират, зомбират, али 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 зомбират, али